აი ეს ჩუპა ჩუპსი რა ღირს? 15 თეთრი. 15 თეთრი? დიახ, მეტი არ ღირს, გავატარო. ა მეტი არ ღირს, ანუ მეტი უნდა ღირდეს, ხო ეს? და აუ, რამე ხვალზეგ მოვიდე, შეიძლება გაზვირებული დავხდეს, ხო? რა ღირს 15 ეს ღირს 2 თეთრი ეს ჯოხი. დიახ. ეს გარედან რო პარტიაკ ეგ მაქსიმუმ 14.5 და 14.5 შიგნით რაც არის. რა ღირს? ანუ 5 თეთრი ღირს. მაქსიმუმ 6 თეთრად უნდა ყიდდეთ ამას. მე ნუ მეჩხუბებით რა. 15 თეთრი რამდენს იგი? ჩემ ხარჯზე გინდათ რომ გამდიდრდეთ ამ ახალგაზრდაო. ახალგაზრდაო. დიახ. ვას. საციამოვნო. აი! აი შვილო. სადა ჩემი სტავდა გასანთებს ის ასენთი მინდა რომ გაიზარდო თამარ ჩენი შვილი ასეთი ეკონომია იცის კაცმა თავიდან ბოლომდე ყოჩახ ყოჩახ მე შეგაქებდით მაგრამ ეს სიტყვებს ტყუილად არ ხარჯავ ხოლმე და კაი ბიჭი ხარ შენ ლუდი თუ გიყვარ თქვენ ცესხლის ფასი აქვს ლუც რა დამალევინებს კარგი ბიჭი ხარ შენ მე შემიძლია ჩემ გაკეთებულ ბურახზე დაკბატიჟო ახლა არ მითხრათ რომ მაციوارში გაქვს შენ არა რა საბო მაციوار იმდეს წერს რო არა არ კედელში მაგ გამოთხრილი ორმოები გამოთხრილი ორმო ფუღუროები და ლიმტირო ადის ჩადის აგრი ძველი მეთოდი ჩვენ ძველი მეთოდი ამ მეთოდის შესახებ თქვენ ციცით რა თქმა უნდა ახალგაზრდა წამომდადი ჩემთან წამომდადი